მოგესალმებით, ეს არის ახალი იუმორისტული გადაცემა, ცხადაზეების ახალი ამბები. Ბევრი იუთუბერისგან განსხვავებით, რომლებიც უცხოურ გადაცემებს იპარავენ და აქ თავისათ ასაღებენ, ჩვენ პირდაპირ გეტყვით, რომ ეს გადაცემა მოპარული გვაქვს. Მაგრამ თან მაღალ დონეზე გავაკეთებთ. Კვირდებით, რომ ამ გადაცემაში იუმორის დონე პაატა გულიაშვილის იუმორზე მაღალი იქნება, იმიტომ რომ უფრო დაბალი მათემატიკურად შეუძლებელია. Მე და ჩემი ძმა ვართ ყველაზე ცნობილი თერჯოლელები. Მართალია, ეს სტატუსი არც ერთ არაფერში არ გვადგება. Magram ასეთი ნიუსი შემოგთავაზეთ მარტივად. Ასეთ ნიუსებს შემოგთავაზეთ გადაცემაში, რომელზეც აბსოლუტურად აპოლიტიკური ხმურები გვექნება. Маша, ასე დავიწყოთ. Монтенегроში სიზარმაცის კონკურსი ჩატარდა. Გამარჯვებული ჯილდოს გადასაცემად საწოლიდან ძლივს ააყენეს. აღსანიშნავია ფაქტი, რომ საქართველოს დელეგაციას კონკურსზე ჩასვლა დაეზარა. Ქუთაისში პარფიუმერიის მაღაზია გატეხეს. Წაღებულია 3 ლარი. Ძარცველმა ნაზარცფულით ერთგიანი ულიმიტო ინტერნეტი გაიაქტიურა და ადგილიდან მიიმალა. Princesa Diana's Jempri aukcionze 1 milionat gaiqida. Pirdvels Jempri kartvelmas igan mamopara da vagzalze qidis igive pasat, magram tu sheevaqrebit 10 larat moqsen. Qolaze khangzlevi patimroba, romelits damnashavistvis miujjiat 10000 tseliya. Patimari atskhadebs, shum tsikhidan gamostvis shemdeg akhal tskhorebas daiqqs. Ადამიანის თვალის გუგა 24%-ით ფართოვდება, როდესაც ის რაიმე სასიამოვნოს უყურებს. ხოლო კოკაინის მიღებისას თვალის გუგა 76%-ით ფართოვდება. შესაბამისად, ფონიჭალაში ხალხი შავი თვალებით დადის. კრეატივის საერთაშორისო ფესტივალ Ed Blacksy 2023-ზე ნომინაციის გამარჯვებული Livingstone-ის კრეატიული დირექტორი ლაშა კოტორი გახდა. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, წლის ყველაზე კრეატიულ ახალგაზრდას ჯერ ამ ქვეყნიდან გაქცევა არ მოფიქრებია. Რას ამბობს ქათამი? მეცნიერები ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით ქათმების ენის გაგებას ცდილობენ. მალე გვეცოდინება რისი თქმა უნდა და ცხოველებს, მაგრამ ვერაზროს გავიგებთ გურამ შეროზიას ახალი კლიპით რისი თქმა უნდა. მედუზები გამოცდილებებიდან სწავლობენ, მაგრამ ტვინს ამისთვის არ იყენებენ. რაც ძალიან საინტერესოა, მე ვიცნობ BMS ბევრ მძღოლს, ვერც გამოცდილებიდან სწავლობენ და ვერც ტვინს იყენებენ. ისტორიაში მეორედ ადამიანს ღორის გული გადაუნერგეს. ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. პაციენტი კომიდან გამოიყვანეს, მაგრამ ტალახიდან ვერ გამოყავთ. დაღუპულის ოჯახი Google-ს უჩივის. მათი მტკიცებით კაცი ხიდიდან Google Maps-ის არასწორი მითითების გამო გადავარდა. როგორც ირკვევა, მამაკაცმა GPS სტუმრად იუმორინასთან მისვლად ხოვა. Sophi Loren-ი დაეცა და მისი ჰოსპიტალიზება გახდა საჭირო. რას წერს ლეგენდარულ მსახიობზე მისი ქართველი სარძლო. ეგ თუ ლოგინა ჩავარდა მე მაგის მომვლელი არ ვარ, წაათრიო ჩემმა მაზლმა. წერს ქართველი სარძლო სადედამთილოზე. ახალმთვარეობა გამთენისას გვევლინება ქალწულის ზოდიაქოში. ამავე დღეს ქალწულის მმართველი პლანეტა მერკური რეტროგრადული სვლიდან გამოდის, მაგრამ ახალი საქმეების დაწყება 19 სექტემბრამდე არ გირჩევთ. პლანეტის დირექტულ ფაზაში გადასვლის შემდეგ მოიმატებს ანალიტიკურობა, გონიერება, რაც დაგეხმარებათ სწორი გადაწყვეტილებების მიღებაში. თავი დაიმედა ეროვნულ გამოცდაზე ჩაჭრილმა ელეონორა მარდალიაშვილმა. ოქროს მედალი და ისტორიული შედეგი. ლაშა ტალახაძე 7-გზის მსოფლიო ჩემპიონია. რთული კვირა გამოდგა გორმინასიანისთვის. მან ერთ კვირაში 3 ოქროს მედალი და სადავო ტერიტორიები დაკარგა. ასე უფრო სასაცილო. Tali, sunt cu beure să gândi, dar la cine Karabahit s-a făcut. E pe listă, da, e bada, ar fi. Meore șuilia. Uite, așa e, meore baș. Și tău ze humro. Cai, ca voi zelot. Samparoși, Benelli, energie, Charbops. მეცნიერთა ახალი გამოთვლების თანახმად, ბნელი ენერგია დაახლოებით სამყაროს 79% შეადგენს. ეს ნიშნავს, რომ დანარჩენი 31% მატერიაა. ცნობილი ქართველი მეცნიერი გიადვალი ამბობს, რომ ეს გასაოცარი მიღწევაა კაცობრიობის ისტორიაში, ხოლო ჩემი ანთესავი ჯემალი დვალი ამბობს, მაგათმა რა ჩემი ყი გაზომესო. აღმოაჩინეს ხისგან დამზადებული სტრუქტურა, რომელიც 476000 წლით თარიღდება. მაგათმა რა ჩემი ფეხებით გაზომესო. განაცხადა ჩემმა ოდნავ ზდილობიანმა მეზობელმა თამას კაკაურიძემ. NASA-ს მარსმავალმა მარსზე ავტოპილოტის რეჟიმში რეკორდული მანძილი დაფარა. მარსმავალის რეკორდული სვლა მოსახოვში 160-ით შემავალმა ქუთაისელმა BMW-ში ყვა დაასრულა. 4000-ზე მეტი წლის წინ ახლანდელი შოტლანდიის ტერიტორიაზე ახალგაზრდა ქალი მოხრილ მდგომარეობაში დამარხეს. მისი ჩონჩხი კი არქეოლოგებმა 1987 წელს აღმოაჩინეს. ანუ ქალი 4000 წელი გადაკუზულ მდგომარეობაში იმყოფებოდა, რაც 37 წლით ნაკლებია ვაგზლის მეძავ ნაირა მანდათურაძის რეკორდს. უნგრელმა ქალმა, რომელიც ორი საშვილოსნოთი და ორი ვაგინით დაიბადა, ბავშვის გაჩენა შეძლო. ქალბატონის მეუღლე აცხადებს, რომ ყველაზე ბედნიერი კაცია მსოფლიოში. უბრალოდ თვეში ორი პერიოდი არის ყველაზე საშინელი გადასატანი. ქალბატონი გათხოვებამდე ქალიშვილებას ქრისტეს ინახავდა, ოღონდ მეორეს.
Irkutskში მომხდარი უბედური შემთხვევის დროს გზაზე ასობით თაბაშირის ვაგინა მიმოიფანტა. ეტა საქართველოსში მომხდარი იყო ამ ფორმით მაინც ვნახავდი ვაგინას. Ინგლისელი მსახიობი ყოფილ მეუღლეს მომღერალ ჯო ჯონას უჩივის და ითხოვს რომ შვილები ინგლისში წაიყვანოს რის უფლებასაც ამჯერად ჯო არ აძლევს. ინგლისში მე ჩემს მშობლებს დღემდე იმას ვაკვირდი სიმონეთში რომ არუშებდნენ დედურში. ბავშვებს ინგლისში არუშებდნენ. იაპონური კომპანია კბილების ამომყვან მედიკამენტზე მუშაობს. ჩემს თანაწამყვანს და სახლიკაც იაპონური კომპანიის წარმატების დიდი იმედი აქვს. დღეისათვის სულ ეს იყო მოუსმინეთ ჩვენს ნიუსებს და იცხოვრეთ სიცრუეში. თითქოს სამყაროში ცუდი არაფერი ხდება. მადლობა.